მოგესალმებით. განვიხილოთ x კვადრატს პლუს px პლუს q დაყვანილი სახის კვადრატული განტოლების ზეპირად ამოხსნის მეთოდი. კერძოდ, x პირველს დამატებული x მეორე ვიეტის ფორმულების თანახმად ტოლია მინუს პესი, ხოლო x პირველი გამრავლებული x მეორეზე უდრის q-ს. მაგალითად, x კვადრატს მინუს 15 x პლუს 50 უდრის ნულს. ფესვები იქნება x პირველი უდრის 5-ს, ხოლო x მეორე უდრის 10-ს, რადგან მათი ჯამი 15-ის ტოლია, ხოლო ნამრავლი 50-ის. მეორე მაგალითი, x კვადრატს პლუს 7 x პლუს 10 უდრის ნულს. ფესვები იქნება x პირველი უდრის მინუს 2-ს, ხოლო x მეორე უდრის მინუს 5-ს, რადგან ამ ფესვების ჯამი მინუს 7-ის ტოლია, ხოლო ნამრავლი 10-ის. საშინაო დავალებად შეასრულეთ შემდეგი მაგალითები. პირველი, x კვადრატს პლუს 5x პლუს 6 უდრის ნულს. მეორე, x კვადრატს მინუს 8x პლუს 15 უდრის ნულს. მესამე, x კვადრატს პლუს 18 x პლუს 45 უდრის ნულს. გისურვებთ წარმატებებს.